Patis მივაგებთ გმირებს, მათ ოჯახებს გეცვიხრით ყველა დაღუპულის წინაშე და ეს უდიდესი ტრაგედია, რაც ქვეყანამ გამოიარა, აღარასდროს აღარ უნდა განმეორდეს. შუჩი დაიწყო ომი თუ რა? მეტი აქტუალურ საკითხი არ არის ქვეყანაში დარჩენილი, თქვენი აზრით. ხო, მაგრამ რატო აღინიშნება ომი ვინ დაიწყო? ძალიან დიდი ბოდიში, მაგრამ საქართველოში რუსეთი ოკუპანტია. ვინ დაიწყო ომი ბატონო? ერთზე. თან მარტივი დღეს აქ რომ მობრძანდით. ეს მხოლოდ თავრობის ვალდებულება არ არის, პატები მიაგოს გმირებს, ყველას ვალდებულება რომ შედობიან ქვეყანაში ცხოვრობ. მათი ჩვენს ყოველდღიურ აკეთებს, ალბათ რაღაცას, მათი ხსოვნის. ხო და ერთი წუთი და დღეს აი ამ კონტექსტით რომ სვამთ კითხვებს, ჩემი აზრით სამართლის ხინვა.